მოგესალმებით მეგობრებო და ამ ვიდეოში მე ისტორიული ფოტოებით მოგიყვებით ინგლისის საფეხბურთო ისტორიის ყველაზე საამაყო დღის შესახებ. დიახ, ჩვენ ვიხსენებთ 1966 წლის 30 ივლისს, როდესაც ბობი მურის ინგლისმა 4-2 გაიმარჯვა დასავლეთ გერმანიასთან და ლონდონის უემბლის სტადიონზე 1966 წლის მსოფლიო ჩემპიონატის თასი დაისაკუთრა. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ეგ კარგი საქმეა და არ დაგეზაროთ. დავიწყოთ. ფოტო პირველი. ხალხი მიემართება უემბლის სტადიონისკენ ინგლისსა და დასავლეთ გერმანიას შორის 1966 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ მატჩზე დასასრებად. ლონდონის სტადიონი 93,000-მა მაყურებელმა გაავსო. მათ შორის იყვნენ დედოფალი ელიზაბეთ მეორე და პრინცი ფილიპი. ფოტო მეორე. ინგლისელი ფეხბურთის გულშემატკივრები უემბლის სტადიონზე მივიდნენ და ტრიბუნებზე განთავსდნენ და ეს ფოტო სწორედ ამას ასახავს. მანამდე 26 ივლისს ინგლისის საფეხბურთო ნაკრები ნახევარფინალში პორტუგალიას დაუპირისპირდა და მიუხედავად იმისა, რომ პორტუგალიელმა ვარსკვლავმა ეოსებიომ ტურნირზე თავისი მე-9 გოლი გაიტანა, მასპინძლებმა ინგლისელებმა 2-1 მოიგეს და ფინალში გავიდნენ. ფოტო მესამე. ამ ფოტოზე ასახულია 1966 წლის 30 ივლისის დილა, როდესაც ლონდონის სადგურის თანამშრომლები იგებებიან კინგს კროსში ჩასულ სისი ჩარლტონს. თუ არ გეცნობათ ეს ქალბატონი, არც უნდა გეცნოთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ამ ქალის ვაჟებმა, ბობი ჩარლტონმა და ჯეკი ჩარლტონმა ინგლისის ნაკრებში იმ დღეს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში გერმანიის წინააღმდეგ ითამაშეს. ფოტო მეოთხე. ბუნებრივია, რომ 1966 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძელ ქვეყანაში ინგლისის ნაკრების წარმატებამ მთელი ქვეყნის მასშტაბით მილიონობით ადამიანი გაახარა და ხალხი ქუჩის წვეულებებს მართავდა. ამ ფოტოზე ასახულია ლივერპულის ერთ-ერთი ქუჩის მცხოვრებლები ევერტონის გუდისონ პარკის მოედანთან ახლოს, სადაც ტურნირის რამდენიმე მატჩი ჩატარდა. როგორც ხედავთ, ხალხი მხიარულად აღნიშნავს ნამცხრებითა და მხიარული ქუდებით თავიანთი საყვარელი ნაკრების წარმატებულ თამაშს. ფოტო მეხუთე. ახლა კი გადავინაცვლოთ მოედანზე. ამ ფოტოზე ხედავთ, რომ მატჩი იწყება და ინგლისისა და დასავლეთ გერმანიის გუნდები ფინალის დაწყებამდე მატჩის ოფიციალურ პირებთან ერთად დგანან. ფოტო მეექვსე. მატჩი ძალიან აქტიურად დაიწყეს გერმანელებმა და დასავლეთ გერმანიის გუნდმა ანგარიში გახსნა მე-12 წუთზე. მალევე ინგლისელებმა უპასუხეს. ინგლისის ნაკრების სათადარიგო თავდამსხმელმა ჯეფ ჰერსტმა 4 წუთში ანგარიში გაათანაბრა. ძირითადი დროის დასრულებამდე 12 წუთი რჩებოდა, როცა ინგლისის ნახევარმცველმა მარტინ პიტერსმა კიდევ ერთი გოლი გაიტანა და ანგარიში 2-1 გახდა. ამ ფოტოზე კი ინგლისელი ჯეკი ჩარლტონი ცდილობს შეაჩეროს გერმანელი ფორვარდი ზიგფრიდ ჰელდი. ფოტო მეშვიდე. 99 წუთზე გერმანელმა ვოლფგანგ ვებერმა ფოტოზე ხედავთ მარცხნივ მეორე გოლი გაიტანა, რითაც ანგარიში 2-2 გახდა და თამაში დამატებით დროში გადავიდა. ამ ფოტოს უკანა ფონზე ხელება წეული ინგლისის გუნდის კაპიტანი ბობი მურიც ჩანს. ფოტო მერვე. ეს კი ისტორიული ფოტოა, რადგან აქ მსოფლიოში ალბათ ყველაზე სადავო გოლის ეპიზოდია ასახული. ფოტოზე დასავლეთ გერმანელი ფეხბურთელები აპროტესტებენ გოლს, ხოლო ინგლისელი ბობი ჩარლტონი ცენტრში ზეიმობს ჯეფ ჰერსტის გატანილ გოლს მას შემდეგ, რაც დამატებითი დროის პირველი ტაიმის მე-11 წუთზე ჰერსტმა ბურთი ხარიხას გაარტყა, ხარიხამ ბურთი აისხლიტა და მიწაზე დახვდა.
შემდეგ კარიდან გამოვარდა, რამაც მთავარი მსაჯი გოტფრიდ დინსტი დააბნია. მაგრამ მალევე აღმოაჩინა, რომ გვერდითი არბიტრი ტოპიკ ბახრამოვი მას რაღაცას ანიშნებდა. ბახრამოვი ირწმუნებოდა, რომ მან გოლი დაინახა. დინსტმა გოლი ჩათვალა. დარჩენილ დროში ჯეფერსმა კიდევ ერთი გოლი გაიტანა და ინგლისმა 4-2 მოიგო. ერთი გახდა პირველი მოთამაშე, რომელმაც ჰეტ-ტრიკი შეასრულა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში. ფოტო მე-9. დედოფალი ელიზაბეთ მეორე ინგლისის 1966 წლის საფეხბურთო ნაკრების კაპიტანს ბობი მურს ჟიულ რიმეს თასს გადასცემს. ფოტოზე ჩანს დედოფლის მეუღლე პრინცი ფილიპი და ჰეტ-ტრიკის ავტორი თავდამსხმელი ჯეფ ჰერსტი. ფოტო მე-10. ამ ფოტოზე კი ინგლისის კაპიტანი ბობი მური თანაგუნდელებს ხელში ყავთ ატაცებული. ფოტო მე-11. ამ ფოტოზე მსოფლიო ჩემპიონატის თასი, იგივე ჟიულ რიმეს თასი, უჭირავთ ინგლისის ნაკრების მწვრთნელს ალფ რემს და ბობი მურის. იმავე წელს ინგლისმა მოახერხა მსოფლიო ჩემპიონატის თასის დაკარგვა. ლონდონის ვესტმინსტერის ცენტრალურ დარბაზში მარკების გამოფენაზე ცველების ხვირწინ ჟიულ რიმეს თასი მოიპარეს. 3 დღის შემდეგ ფეხბურთის ასოციაციამ გამოსასყიდზე შეტყობინება მიიღო. გადაცმულმა პოლიციელმა ყალბიფული თანაშნულ ადგილზე მიიტანა და ქურდბაცაცა ედვარდ ბლეჩლისაც შეხვდა. ის დააკავეს, მაგრამ მას თასი არ ქონია და ამტკიცებდა, რომ ის მხოლოდ შუამავალი იყო. დანაშაულთან დაკავშირებით სხვა არავინ აღმოუჩენიათ. ქურდობიდან 7 დღის შემდეგ კოლის ჯიშის ძაღლმა სახელად პიკლსმა სამხრეთ ლონდონში გაზეთში შეფუთული პაკეტი იპოვა. ამის შემდეგ პიკლსი სახელგანთქმული გახდა. მისი საყელო გამოფენილია ფეხბურთის ეროვნულ მუზეუმში. ალბათ მიხვდით, რომ ძაღლმა სახელად პიკლსიმ დაკარგული მსოფლიოს თასი, იგივე ჟიულ რიმეს თასი იპოვა. ეს არ იყო ბოლო შემთხვევა, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატის თასი მოიპარეს. 1970 წელს ბრაზილიას ეს თასი სამუდამოდ გადაეცა, მას შემდეგ რაც მათ მესამედ მოიგეს ტურნირი. დაამზადეს ახალი თასი, რომელიც ახლა გადაეცემა მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებას. ხოლო ის ძველი თასი 1993 წელს ბრაზილიის ფეხბურთის კონფედერაციის შენობიდან მოიპარეს. თასი არ უპოვიათ. თუ მოგეწონა ვიდეო, დააწექი მოწონებას, გამოიწერე არხი და დააკომენტარე კიდევ რომელი მსგავსი საინტერესო საფეხბურთო ისტორია გსმენია. დიდი მადლობა.